მოგესალმებით, ერთი შემზარავი ისტორია უნდა მოგიყვეთ. მშობიარა ხამე და გააჩინა მზე. ზეცაში დასვა და უვლიდა მთელი დღე. მოვიდა ვინმე ადამიანი, ადამიანი ვარო და არ მომწონს ასეთი მზე. სხივები უნდა გავპარსო, ხამემ რა იცის, ხამეზე ჭკვიანი ვარ მე. გაპარსა, ღამე მიტირა, მერე ატირდა მზეც. ადამიანი კინოში წავიდა, ბევრ ვიმუშავე, უნდა დავისვენო მეც. გაპარსული მზე დაკომპლექსდა. რას დამამსგავს ამ კაცის არ ამსგავსმა, რა გამათხოვებს მე? მელოდი მზე, ვის რა შესჭირდება, ჩემთან სექსი ყველა შესიზღდება, მერე რა რომ მზე ვარ, ინვიტრო მჭირდება, სუროგატი მზე ხომ კარგი იქნება, დონორი მიშოვე ცანამ დაბინდდება. გავიხედოთ და მოდის მაიკლ ჯორდანი. მზეს მგონი მოეწონა ჯორდანის მომბლანი. ეს შავია და მეყვითელი, ბავშვი გამოვა ალბათ ყავისფერი. მზეს ჯორდანისგან გონი შვილი უნდა, სპერმა გამოართვით, თქვა მზემ პრაგმატულმა. სულ ფეხზე ჰკიდია სოდომი გომორა, ჯორდანმა არ იძუნწა, იქვე იდონორა, ბეზ ლიშნი ხსლო, იბეზ გონორა, თუ გოგო გაჩდება დაარბით ელეონორა. მეოთ მზეს ეს უნდა მკადრო? ჩემ შვილს ერქმევა ნატო, არავინ არ მკითხოს რატომ. ელეონორა, რა მკადრა ამ შტერმა, არ დამანახობ ჯორდანის ფერმა. სხვა გზა არა მაქვს დარჩები ქალწული. რადგანაც არა ვარ მედალალ დაძმული, ადამიანს კი ჩემი გაპარსისთვის სულ გაჩხრილი ჰქონდეს რწმენაში მართული. აი, ხედავ, თურმე რატომ გვეპარება მუდამ ეჭვი.